ვულოცავ ჩემ საქართველოს 2025 წელს. ფეხბედნიერი ყოფილიყოს ჩემი მილოცვა, ბედნიერი ყოფილიყოს ჩემი ქვეყნისთვის. ვულოცავ შობა ახალ წელს, ვულოცავ ძველით ახალ წელს ყალანდობას. მინდა მიულოცო ქვეყანას და ვუსურვო ჩემ საქართველოს უბედნიერესი წელი ქონოდეს ჩემ ქვეყანას, სიწყნარე მშვიდობა ყოფილიყოს, სიყვარული ყოფილიყოს ჩემ ქვეყანაში, ურთიერთგაგება ყოფილიყოს. მე მინდა ჩემ სამეგობროს, ჩემ საძმოს პაატას, ნიკას მიულოცო ეს სეზონის გახსნა, რომელიც როგორც ვიცი პირველი გადაცემა, წლევანდელი პირველი გადაცემაა და ბედნიერი იყოს კვლავ აქაც ვიტყოდი ჩემი ფეხი ამ ჩემს მოფერებას, ჩემს სიყვარულს, ჩემი მეგობრების მიმართ. და კიდევ დავამატებ ერთ რაღაც, რომ წელს მე ვარ ფეხბურთელი კაცი და მინდა ჩემ ქვეყანას რომ არ ყოფილა ესეთი რაღაცა მსოფლიო ჩემპიონატი არ უთამაშია, წელს მინდა ჩემი ქვეყნის ნაკრები, ჩემი საფეხბურთო ნაკრები 2025 წელს სეზონის ბოლომდე გამარჯვებით ჩაემთავრებიოს ეს ტურნირი და მსოფლიოს ამერიკის ჩემპიონატში 2026 წლის მსოფლიო ჩემპიონატზე მეხილოს ჩემი საქართველოს ნაკრები.